სწორად გადაიღე სურვილი, გამოგგზავნე და ჩვენ აუცილებლად თავასრულებთ მას. ერთი გოგონა უნდა გაგაცნოთ, ლიზი, რომელსაც ოცნება აქვს, რომ გაიზრდება წამყვანი გამოვიდეს და სრულიად საქართველოს ამინდის პროგნოზი გააცნოს. გამარჯობათ, მე ლიზი ვარ. ეხლა მე გეტყვით, როგორი ამინდი იქნება მთელ საქართველოში. თუ ქარი ამოვარდა და ღრუბელი ღრუბელ შეეჯახა, წამოვა წვიმა. მაგრამ მერე ცისარტყელაც გაჩდება და წვიმაც გადაიღებს. აი ესეთი ამბავი მოხდება დასავლეთ საქართველოში. ეხლა გავიგოთ, რა მოხდება აღმოსავლეთ საქართველოში. გზე გამოანათებს, მაგრამ როცა დასხება, ცოტა წვიმა წამოვა. საიდუმლოს გაგიმხელთ. ყველაზე კარგად ამინდის გამოცნობა ჭიამაიემმა იციან. ჩვენ გადავწყვეტეთ მისთვის ჭიამაიას სიმღერა შეგვერჭია. აი ხომ იცით ის ავდარია დარია, ავდარია დარია. თუ ჭიამაია გაფრინდა, ესე იგი მზიანი ამინდი იქნება. თუ არ გაფრინდება, იწვიმებს. ესეც თქვენი უტყუარი ამინდის პროგნოზი.